1000-ზე მეტი დაღუპული როგორც ისრაელის, ისე პალესტინელების მხარეს. ისრაელიდან გადაცებული ახალგაზრდები და ბავშვები. ღაზის სექტორში ბლოკადაში და დაბომბვაში მოყოლილი მშვიდობიანი მოსახლეობა. 7 ოქტომბერს ისრაელის სამხრეთში პალესტინელთა ისლამისტური დაჯგუფება ჰამასის შეჭრამ ახლო აღმოსავლეთს დაძაბულობის სწრაფი ესკალაცია მოუტანა. ისრაელს და პალესტინელებს კი ბოლო ათწლეულების ყველაზე დიდი მასშტაბის მსხვერპლიდან გრევა. I think it's pretty clear. Pikrom natlad gamoikveta Israelis dazorvisa da usaptkhobis kolosaluri martsxi. Israels msoplioshi qvelaze motsinave sheareghaba auks da sauketeso jari khaws. Saqoltao tsnobilia misi sadazoro samsakhuri. Is fakti rom Israels gamorcha am tavdasmis samzadizie sashkarat samkhedro dazorvis martsxia. Pikrom es Israelis memarjone mtavrobis politikuri tsarumatablobats aris. ჰამასის მოულოდნელი თავდასხმის ფონზე ამერიკამ და დასავლეთის ქვეყნებმა ისრაელს მტკიცე მხარდაჭერა უმალვე დაუდასტურეს. Let there be no doubt. ეჭვი არავის შეეპაროს, შეერთებული შტატები ისრაელის გვერდში დგას, როგორც ყოველთვის. ჩვენ უზრუნველყოფთ იმას, რომ ებრაულმა და დემოკრატიულმა ისრაელმა დღეს და ხვალ საკუთარი თავის დაცვა შეძლოს. ისრაელის პრეზიდენტის ისააკ ჰერცოგის თქმით, ჰამასის ამ ბოროტი ქმედების სათავე ირანშია. ჰომიონე რეჟიმ მართალია თეირანმა ესკალაციაში მონაწილეობა უარყო, მაგრამ ირანის უზენაესმა ლიდერმა აიათოლა ალი ხამენეიმ იქვე თქვა, რომ ხელებს უკოცნის ისრაელის სიონისტურ რეჟიმზე თავდამსხმელებს. ირანს და მის სასულიერო ლიდერებს ისრაელი და შეერთებული შტატები დიდი ხანია დაჯგუფება ჰამასის დაფინანსებაში და მის შეერაღებაში ადანაშაულებს. ირანს და ჰამას ხანგრძლივი ურთიერთობა აქვთ. სინამდვილეში ჰამასი არ იქნებოდა ჰამასი იმ მხარდაჭერის გარეშე, რომელსაც ის ირანისგან მრავალი წელი იღებდა. ჯერ პირდაპირი მტკიცებულება არ გვინახავს, რომ ირანი იდგა ამ კონკრეტული თავდასხმის უკან, მაგრამ მრავალი წლის მხარდაჭერა სახეზია. ჩვენ სანქციები დაუწესეთ 400-ზე მეტ ირანელ ფიზიკურ და იურიდიულ პირს, ზუსტად იმ ტიპის მხარდაჭერისთვის, როგორითაც ისინი ჰამას უზრუნველყოფდნენ. ამის უკან ირანი დგას, ირანი აფინანსებს, ირანი აძლევს მათ იარაღს. ირანს მოუწოდებ განზე გადგეს, ჰეზბოლასაც მოუწოდებ განზე დარჩეს. შეერთებული შტატები დაიცავს ისრაელს. ჩვენ რეგიონში საბრძოლო ხომალდი უკვე გავგზავნეთ. თავდასხმის შემდეგ ისრაელმა ჰამას შეუტია და ომი გამოუცხადა. პრემიერ ბენიამინ ნეთანიაჰუს თქმით, თელავივის საპასუხო რეაქცია მთელ ახლო აღმოსავლეთს შეცვლის. ამერიკის პრეზიდენტი ცხადებს, რომ პასუხი უნდა იყოს სწრაფი, გადამწყვეტი და ამომწურავი. იმ სუსტი იმიჯით, რომლითაც ისრაელი თავიდან წარმოჩდა, ის ომს ვერ დაასრულებს. ახლა მას ისეთი დონის სტრატეგიული გამარჯვება ესაჭიროება, რომელიც ამ სტრატეგიულ მარცხს წაშლის, გადასწონის და გადაფარავს. ბაიდენს ოპონენტები შიდა პოლიტიკაზე ზედმეტად ფოკუსირების და საგარეო პრობლემებისადმი ნაკლები ყურადღებისთვის აკრიტიკებენ, განსაკუთრებით წინა საარჩევნო კამპანიის დროს. რუსეთი და ჩინეთი პირველ რიგში ისხდნენ და შესქეროდნენ, როგორ ჩააგდო ამ ადმინისტრაცია მოლაპარაკება ბირთვულ შეთანხმებაზე ვენაში. ვერც კი წარმოიდგენდნენ, რომ ამერიკა, ბლინკენი და ბაიდენი თეირანთან ამდე დათმობაზე წავიდოდნენ. ამის შემდეგ ჩვენმა მტრებმა დაინახეს ჩვენი ადმინისტრაციის ჩავარდნა ავღანეთში. ამან უკვე პუტინის აგრესია ასაზრდობა უკრაინაში. და ახლა კიდევ ეს, ახლა ირანის ჯერია. რუსეთმა შეუტია უკრაინას, ირანმა თავის მტრებს. ჩინეთი კირიქში დგას და იცდის. და ეს ყველაფერი ამერიკის პრეზიდენტის არჩევნებამდე 18 თვით ადრე ხდება. ანალიტიკოსები ახლო აღმოსავლეთში კიდევ უფრო მეტ და ამასთან ხანგრძლივ ესკალაციას მოელიან. There is also tremendous არსებობს უზარმაზარი შეშფოთება, რომ ამ კონფლიქტში შეიძლება ჩაერთოს სხვა დაჯგუფებებიც, რომელთაც ასევე ირანი აფინანსებს. ესენია პალესტინელთა ისლამური ჯიჰადი, იორდანეს დასავლეთ სანაპიროზე, ჩრდილოეთიდან კი ჰეზბოლა. ეს თითქმის გარდაუვალი მგონია, თუ ისრაელი ღაზაში ჯარებით შევა. ამასთან ახლო აღმოსავლეთის ექსპერტები ხაზს უსვამენ ისრაელის შიგნით შექმნილ რთულ პოლიტიკურ სიტუაციას. მათი აზრით, უკიდურესი პოლარიზაცია შექმნილ ვითარებას კიდევ უფრო ამძიმებს. It's really hard to imagine. სტრაფი დასასრული ნამდვილად ძნელად წარმოსადგენია. ეს შეიძლება ხანგრძლივი და ძალიან სისხლიანი ომი იყოს, გამორჩეულად დიდი მსხვერპლით. მაია ქვარცხავა, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.